მოთხოვნა და მიწოდება არის ის ორი სიტყვა, რომელსაც ასე ხშირად ხმარობენ ეკონომისტები. მოთხოვნა და მიწოდება ბაზრის ქვეკუთხედია. ისინი წარმოადგენენ იმ ძალებს, რომლებსაც მოძრაობაში მოყავთ საბაზრო ეკონომიკა. მნიშვნელოვანია ერთმანეთისგან განვასხვაოთ მოთხოვნილება, საჭიროება და მოთხოვნა. მოთხოვნილება არის ადამიანის საწყისი, ინსტინქტური ძალა, რომელიც მასვე წარმართავს რისამე გასაკეთებლად. იგი მოიცავს ძირითად ფიზიოლოგიურ მოთხოვნილებებს, საკვებზე, ჩაცმაზე, სითბოსა და უსაფრთხოებაზე. სოციალური კავშირების მოთხოვნილებებს განეკუთვნება სიყვარულის, სიახლოვისა და ურთიერთობის მოთხოვნილებები. ინდივიდუალური მოთხოვნილებებია მიღწევის, დაფასების, თვით აქტუალიზაციის და თვით გამოხატვის მოთხოვნილებები. საჭიროება არის ადამიანის მოთხოვნილების ფორმა, რომელიც კულტურისა და პიროვნული მახასიათებლების ზეგავლენით ყალიბდება. იგი ობიექტურად აუცილებელ საჭიროებას წარმოადგენს, რომელსაც მიღებული აქვს ინდივიდის კულტურის შესაბამისი სპეციფიკური სახე. საჭიროება ვლინდება იმ საგნებში ან მოვლენებში, რომლებსაც საჭიროებს ინდივიდი. იგი მოტივაციის ფორმირების საფუძველია. მატერიალურ და სულიერ საჭიროებათა სპექტრი ფართოვდება საზოგადოების სოციალურ-კულტურული და ეკონომიკური დონის მატებასთან ერთად. ადამიანებს აქვთ წიგნის კითხვის ან მუსიკის მოსმენის მოთხოვნილება. მაგრამ საჭიროება თუ რა წაიკითხონ ან რას მოусმინონ განსხვავებულია. ზოგიერთს მხატვრული ლიტერატურის კითხვა სჭირდება, ზოგიერთს კი კვლევითი ხასიათის ნაწარმოებების და ასე შემდეგ. ადამიანს სამედიცინო მომსახურებაზე საჭიროება უჩნდება მაშინ, როდესაც თავს ავადგრძნობს და ავადმყოფობის სიმპტომები შეინიშნება. როდესაც საჭიროება უზრუნველყოფილია ფულით, ვღებულობთ მოთხოვნას. მოთხოვნა წარმოადგენს საქონლის ან მომსახურების რაოდენობას, რომლის შესყიდვის მოთხოვნილება და საჭიროება მყიდველს აქვს განსაზღვრულ ფასში. სამედიცინო მომსახურების მოთხოვნა ჩნდება მაშინ, როდესაც ადამიანი თვლის, რომ მას ესაჭიროება სამედიცინო მომსახურება და სურვილი უჩნდება მიმართოს ექიმს. მიუხედავად იმისა, რაციონალურია ეს გადაწყვეტილება თუ არა. აქ აღსანიშნავია, რომ საბოლოო გადაწყვეტილებას სჭირდება თუ არა პაციენტს სამედიცინო მომსახურება, წყვეტს ექიმი. თავის მხრივ, ექიმის გადაწყვეტილების ობიექტურობა დამოკიდებულია მის განსწავლულობაზე, არსებულ ტექნიკურ მოწყობილობა დანადგარებზე, პაციენტის გადახდის უნარიანობაზე. კლასიკური ეკონომიკური მოდელის მიხედვით, მოთხოვნა სამედიცინო მომსახურებაზე განიხილება როგორც მიმართვა სამედიცინო მომსახურების შესაწყდად ან მისაღებად და დამოკიდებულია სამედიცინო მომსახურების ხელმისაწვდომობაზე. თუმცა იგი შეიძლება დაკავშირებული იყოს მომხმარებლის სუბიექტურ ფაქტორებთანაც. ამგვარად, მოთხოვნილება არის მომხმარებლის მიერ საკუთარი აზრით განსაზღვრული საჭირო საქონლის რაოდენობა. საჭიროება არის დამოუკიდებელი ექსპერტების მიერ განსაზღვრული მომხმარებლისათვის საჭირო საქონლის რაოდენობა, ხოლო მოთხოვნა კი რეალურად შესაძლებელი საქონლის რაოდენობა. მოსახლეობის გარკვეული ჯგუფისათვის სპეციფიურ სამედიცინო მომსახურებაზე სტანდარტულ საჭიროებას სპეციალისტები განსაზღვრავენ. სტანდარტული სამედიცინო მომსახურების ნაკრების მრავალი მაგალითი არსებობს, როგორც კლინიკური მედიცინის, ასევე პროფილაქტიკის სფეროში. მაგალითად, პრენატალური სამედიცინო მეთვალყურეობა ან იმუნიზაცია, დიაბეტით ავადმყოფთა მკურნალობა, მოზრდილი ასაკის ქალებში სარძევე ჯირკვლის ან საშიოსნოს ხელის კიბოს დიაგნოსტიკური გამოკვლევები. მრავალი სპეციალისტის მიერ გაზიარებული შეხედულება შეიძლება ჩაითვალოს ობიექტურად, თუმცა
არსებობენ სრულად ლეგიტიმური ხასიათის საწინააღმდეგო და ურთიერთგამორიცხავი შეხედულებები, რომლებსაც საფუძვლად უდევს არსებული მონაცემების სპეციალისტების მიერ სხვადასხვა ინტერპრეტაცია. გარდა ამისა, მეცნიერების განვითარების პროცესში მიღებული უახლესი მონაცემები შესაძლებელია დროულად არ იქნეს გათვალისწინებული გადაწყვეტილებების მიღებისას. პროფესიონალური მსჯელობების ფორმირებაში გავლენას ახდენენ სამედიცინო შეხედულებების ტენდენციურობასთან დაკავშირებული სისტემატური ხასიათის შეცდომები, აგრეთვე სხვა მიზეზები, რომლებიც შლიან ნამდვილ კლინიკურ, ტექნოლოგიურ და ეპიდემიოლოგიურ სურათს. მათ ყველას თავისი წვლილი შეაქვთ იმ გადაწყვეტილებების მიღების რთულ პროცესში, რომლებიც განსაზღვრავენ ჯანდაცვის სისტემის სტანდარტებს. სამედიცინო მომსახურების საჭირო სახეების და რაოდენობის დასადგენად ხორციელდება ადამიანთა ინდივიდუალური მახასიათებლების, მაგალითად ასაკი ან სქესის შესწავლა. მაგალითად 40-50 წლის ასაკის ქალები შედარებით ნაკლებად საჭიროებენ მამოგრაფიას, ვიდრე 50 წელზე უფროსი ასაკის ქალები. ერთწლამდე ასაკის ბავშვს უფრო ხშირად ესაჭიროება პროფილაქტიკური გასინჯები, ვიდრე 3 წლისას. 45 წელს ზემოთ ასაკის მამაკაცები უფრო ხშირად საჭიროებენ არტერიული წნევის გასინჯვას, ვიდრე 25-30 წლისანი. შეგრძნებითი საჭიროება წარმოადგენს პაციენტის ან საზოგადოების სუბიექტურ აღქმას. ამასთან არა აუცილებელი, რომ იგი დაკავშირებული იყოს ნამდვილ ფიზიოლოგიურ საჭიროებასთან. თუმცა ფაქტორის სუბიექტური ხასიათის გამო იგი მაინც განსაზღვრავს პაციენტის ქცევას, მიმართოს ექიმს თუ არა. აღნიშნულის გამო დიდი მნიშვნელობა ენიჭება მოსახლეობის სამედიცინო განათლების ამაღლების აუცილებლობას, რაც თავის მხრივ ხელშეუწყოს პაციენტის მიერ რაციონალური სამედიცინო მომსახურების მიღებას. მოსახლეობის ინფორმაციულობის დონის ამოღლება დიდ როლს თამაშობს საზოგადოების მიერ პროფილაქტიკური პროგრამების მიღებაში, მაგალითად იმუნიზაციის პროგრამა, აგრეთვე გავლენას ახდენს ჯანდაცვის დაგეგმარებაზე. მაგალითად, საზოგადოება და პოტენციური ინვესტორი თვლიან, რომ საჭიროა ახალი საავადმყოფოს მშენებლობა. მაშინ, როდესაც იგივე საშუალებები შეიძლება გამოყენებულიყო პირველადი ჯანდაცვის ან საზოგადოების სამედიცინო განათლების ამაღლების პროგრამების დასაფინანსებლად, რაც უფრო დადებითად იმოქმედებდა მოსახლეობის ჯანმრთელობის მდგომარეობის გაუმჯობესებაზე. გამოკვეთილი საჭიროება არის შეგრძნებითი აუცილებლობა, რომელიც გარკვეულ ქმედებებს განაპირობებს. მაგალითად, პოლიკლინიკაში ან ექიმ-თერაპევტთან მიმართვა. თუმცა სამედიცინო მომსახურების მისაღებად შესაძლებელია არსებობდეს გარკვეული წინააღმდეგობები. სამედიცინო მომსახურების ხელმისაწვდომობა შეიძლება შეზღუდული იყოს, მაგალითად დაბალშემოსავლიანი მოსახლეობისათვის. პაციენტს არ აქვს ექიმის ანაზღაურებისათვის საკმარისი თანხა და ასე შემდეგ. გეოგრაფიული სიშორე, გზავრობასთან დაკავშირებული დროის და ღირებულების გამო მნიშვნელოვნად ამცირებს ასევე სამედიცინო მომსახურების მიმართვენობის მაჩვენებლას. გეოგრაფიული სიშორის, ექიმთან ხანგრძლივი დაცდის დროის და სხვა ფაქტორების გამო სამედიცინო მომსახურება შესაძლებელია ნაკლებად ხელმისაწვდომი გახდეს. აღნიშნულის შედეგად, პაციენტს, რომელიც საჭიროებს სამედიცინო მომსახურებას, შეიძლება გაუზრდოს მისი მიღება და ექიმთან კონტაქტი გადადოს იმ დრომდე, სანამ არ წარმოიქმნება უფრო სერიოზული და შესაძლებელია მაღალ სამედიცინო ხარჯებთან დაკავშირებული სამედიცინო პრობლემები.
ექიმთან მიმართულება შეიძლება შეიზღუდოს ეკონომიკური, სოციალური და ფსიქოლოგიური ფაქტორების გავლენითაც. რელიგიურმა და სოციალურმა ნორმებმა შეიძლება წინააღმდეგობა გაუწიოს ოჯახის დაგეგმარებას. იმ შემთხვევაშიც კი, როდესაც შემდგომი ორსულობა ან აბორტები ქალის სიცოცხლისათვის საშიშროებას წარმოადგენს. საჭიროების შესწავლის შედარებითი მეთოდი გულისხმობს მოსახლეობის ორი მსგავსი ჯგუფის საჭიროებების შესწავლას. მაგალითად, ორი მეზობელი რაიონის საჭიროებების შესწავლა, რომელთაც აქვთ მოსახლეობის შედარებით ერთნაირი ასაკობრივი, სქესობრივი და ეთნიკური შემადგენლობა და სოციალურ-ეკონომიკური სტატუსი. შესაძლებელია ერთ რაიონში ტარდებოდეს გარკვეული სახის ჯანდაცვითი ღონისძიებები, მაგალითად, იოდიზირებული მარილით მოსახლეობის უზრუნველყოფა, ხოლო მეორეში იგივე ღონისძიებები არ ტარდებოდეს. ამ შემთხვევაში მეორე რაიონის მოსახლეობის მოთხოვნას შეიძლება წარმოადგენდეს მოცემული პროცედურის, ანუ იოდიზირებული მარილით მოსახლეობის უზრუნველყოფის განხორციელება. აუცილებელი სამედიცინო მომსახურების აბსოლუტური კრიტერიუმები არ არსებობს. თუმცა არსებობენ ძირითადი სტანდარტები, რომლებიც შეესაბამებიან აუცილებელი სამედიცინო მომსახურების, პროფილაქტიკური და მოსახლეობის ჯანმრთელობის მდგომარეობის გაუმჯობესებისაკენ მიმართული ღონისძიებების საერთაშორისო სტანდარტებს. აღნიშნული სტანდარტები შეიქმნა ემპირიული და თეორიული გამოკვლევების საფუძველზე და მუდმივად გადაისინჯება მეცნიერების მიერ სამედიცინო ტექნოლოგიების უკანასკნელი მიღწევების გათვალისწინებით, ხარჯების ეკონომიკური ანალიზის და სხვა სამედიცინო მეთოდების შედეგიანობის საფუძველზე. სამედიცინო მომსახურების მოთხოვნა დაკავშირებულია ადამიანთა გამოკვეთილ მოთხოვნილებებთან ჯანდაცვის სერვისების მიმართ. ეკონომისტები ამაში ჩაურევლობის ეკონომიური პრინციპების დამამტკიცებელ საფუძს ხედავენ, რომლის მიხედვით მოთხოვნა ყველაზე უკეთეს შემთხვევაში ცალკეული ადამიანების საჭიროებებით განისაზღვრება. ადამიანმა შეიძლება იგრძნოს სამედიცინო მომსახურების საჭიროება, მაშინ როდესაც სპეციალისტები თვლიან, რომ არ არის მოთხოვნის რაციონალური მიზეზები. მაგალითად, პაციენტმა ვირუსული ინფექციების საწინააღმდეგოდ შეიძლება მოითხოვოს ანტიბიოტიკების გამოყენება, მაშინ როდესაც ანტიბიოტიკების დანიშვნა ამ შემთხვევაში არათუ უშედეგოა, არამედ შეიძლება ზიანიც კი გახდეს ადამიანის ჯანმრთელობისათვის. თავისუფალი არჩევანის პრინციპი შეიძლება წინააღმდეგობაში მოვიდეს ჯანდაცვის დაგეგმარების ნორმატიულ პრინციპებთან. მაგალითად, როდესაც მცირე სიძლიერის რაიონული საავადმყოფო პაციენტების მოთხოვნის საფუძველზე მოითხოვს მაღალტექნოლოგიური მოწყობილობების შესყიდვას. პრესტიჟისა და კეთილმოწყობის გათვალისწინებით ექიმებმა შეიძლება მოითხოვონ აღნიშნული მოწყობილობების თავიანთ საავადმყოფოში განთავსება. თუმცა ეკონომიკური კრიტერიუმების და რეალური სამედიცინო საჭიროებების მიხედვით ასეთი ნაბიჯი არ არის გამართლებული.